მოგესალმებით რადიო მსმენელებო, მე ვარ ტასო მოდებაძე, დღევანდელი გადაცემის წამყვანი. მოგიმზადეთ გამორჩეულად საინტერესო გადაცემა. გამომდინარე იქიდან, რომ ლელიანის სათემო რადიოს აქვს საგანმანათლებლო დანიშნულება, ჩვენი გადაცემებით ვცდილობთ, რომ რეგიონში მაცხოვრებელ ადამიანებს მივაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ. ზუსტად 3 თვეში საქართველოში ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები და პირველად ჩვენი სახელმწიფოებრიობის მანძილზე არჩევნები ჩატარდება ელექტრონულად. საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ მოგეწოდოთ სწორი და დეტალური ინფორმაცია ელექტრონული არჩევნების შესახებ. გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ პოლიტიკურ მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი ლადონა ფეტვარიძე, რომელიც ამავე უნივერსიტეტში კითხულობს ლექციებს ელექტრონული საჯარო მმართველობის შესახებ. ლადო ასევე არის ჯიპას ასოცირებული პროფესორი, ილიაუნის სოციალური და კულტურის კვლევების ინსტიტუტის მკვლევარი და ორგანიზაცია უფლებების საქართველოს მკვლევარი. მოგესალმებით ლადო, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ინფორმაციას გაუზიარებთ ადამიანებს, მათ შორის ახალგაზრდებს, რომლებმაც წელს პირველად უნდა დააფიქსირონ თავიანთი ხმა და გააკეთონ არჩევანი. პირველ რიგში გვითხარი, რატომ არის მნიშვნელოვანი მოქალაქეების მხრიდან არჩევანის დაფიქსირება საარჩევნო უბანზე და რას უწყობს ხელს მოქალაქეთა მონაწილეობა საარჩევნო პროცესში? მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. თემა მართლაც ძალიან საინტერესოა, ძალიან აქტუალური და უფრო აქტუალური გახდება ყოველი დღის გასვლასთან ერთად, იმიტომ რომ როგორც ტასომ აღნიშნა, სულ რაღაც 3 თვეა დარჩენილი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენის 2024 წლის არჩევნების დადგომამდე. ძალიან ბევრ ფაქტორზე შეგვიძლია ვისაუბროთ თუ რატომ არის ეს კონკრეტული არჩევნები ესოდენ მნიშვნელოვანი, რომ დავიწყოთ იმით, რომ პირველად ჩატარდება საქართველოში სრულად პროპორციული არჩევნები, ამავდროულად პირველად იქნება სრულად ელექტრონული სისტემით უზრუნველყოფილი. სრულად არ იქნება 90% საარჩევნო უბნების იქნება აღჭურვილი აი ამ თანამედროვე ტექნოლოგიებით. თუმცა ეს პირველი პრეცედენტი იქნება, როცა აი ამ მასშტაბით გადავა ჩვენი ქვეყანა ელექტრონულ სისტემაზე. აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდოდა მესაუბრად დღევანდელ გადაცემაში, ამას მინდა გავუსვა ხაზი, მაგრამ სანამ აი ამ ტექნოლოგიურ დეტალებზე გადავალთ, რომ განმარტოთ რატომ არის არჩევნები ესეთი მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის, პრინციპში ვფიქრობ, რომ ამას დიდი ახსნა-განმარტება არ ჭირდება. საქართველოს არის დემოკრატიული სახელმწიფო, კონსტიტუციურად კი გვაქვს ეს განსაზღვრული, რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული რესპუბლიკა და შესაბამისად ისევე როგორც ნებისმიერი დემოკრატიისთვის, ნებისმიერი სახელმწიფოსთვის, რომელიც ცდილობს ააშენოს დემოკრატია, ჩვენთვისაც უმნიშვნელოვანესია ხალხის მონაწილეობა აი ამ მონაწილეობის უმთავრეს პლატფორმაზე, რასაც ეწოდება არჩევნები. დღეს არის არჩევნები უმთავრესი ინსტრუმენტი მოსახლეობის ხელში, რათა გამოხატოს თავისი მოქალაქეობრივი პოზიცია და თავადვე აიღოს ქვეყნის მართვა ხელში. აი ეს არის არჩევნები, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენოს ნებისმიერმა მოქალაქემ. აბსოლუტურად გეთანხმები ლადო, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები ფლობდნენ ინფორმაციას სიახლესთან დაკავშირებით, კონკრეტულად ელექტრონული არჩევნების შესახებ ინფორმაციას. მაშინ მოგვიყევი, გაგვიზიარი შენი კომპეტენტური ცოდნა, რა ფორმით შეგვიძლია მოქალაქეებს ხმის მიცემა და რა დაგხვდება საარჩევნო უბანზე. ხო, აი როგორც უკვე აღნიშნე, ეს არჩევნები იმითაც იქნება ყველაფერთან ერთად გამორჩეული, რომ პირველად გადავა ქვეყანა ამ მასშტაბით ელექტრონულ მოდელზე, ეს გულისხმობს იმას, რომ ამომრჩეველი, როდესაც მივა საარჩევნო უბანზე, ტრადიციული საარჩევნო ყუთის ნაცვლად მას დახვდება თანამედროვე ტექნოლოგიური აღჭურვილობა, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი იქნება ხმის მიცემა. ანუ მოქალაქე ბიულეტენს ათავსებს არა ძველ მოდულ ყუთში, როგორც წინა არჩევნების პერიოდში ხდებოდა, არამედ აპარატში, შეიძლება ითქვას სკანერში, რომელიც ასკანერებს გაკეთებულ არჩევანს, ასკანერებს ბიულეტენს და ხმის დათვლის პროცესს ძალიან ამარტივებს. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ
მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება თანამედროვე ტექნოლოგიური ინოვაცია და აღჭურვა ჩვენი საარჩევნო პროცესის, არამედ უბანზე მისულ ამორჩეველს ასევე დახვდება იდენტიფიცირების აპარატებიც, ანუ აღარ გადის იდენტიფიკაციას მოქალაქე იქ CESCO-ს წარმომადგენელთან, არამედ პირდაპირ აპარატის მეშვეობით ხდება იდენტიფიცირება, შემდგომში ხელს აწერ შესაბამის ამობეჭდილ ბიულეტენს და ამას ათავსებს ყუთში. მერე მას უკვე გადაეცემა ბიულეტენი, სადაც მას ამორჩეველს შეიძლება დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია და აი ამ პოზიციის დაფიქსირების მერე ხდება ბიულეტენის მოთავსება აპარატში. მნიშვნელოვანი საკითხი და ცვლილება, რაც წინა არჩევნებისგან გამოარჩევს ამ არჩევნებს, არის ის, რომ აღარ ხდება კანდიდატების, ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიების შემოხაზვა. არამედ ამორჩევლისთვის სასურველი პოლიტიკური პარტიის გვერდით იქნება გრაფა, რომელიც უნდა გაფერადდეს. უნდა გაფერადდეს ბოლომდე, რათა აპარატს არ გაუჭირდეს შემდგომში გაკეთებული არჩევანის იდენტიფიცირება და ესე ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება მცირე ტექნიკური დეტალია, მაგრამ აი ამ ტექნიკურმა დეტალმა შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ბათილად მიიჩნიოს ხმის დამთვრილმა აპარატმა გაკეთებული არჩევანი. აქედან გამომდინარე, ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას ჰქონდეს ცნობიერება, რა ტიპის აპარატთან გვაქვს საქმე და როგორ უნდა გააფერადოს აი ეს ბიულეტენი, უпроსტად ის არჩევანი, რასაც გააკეთებს და როგორ უნდა მონიშნოს მისთვის სასურველი პარტია ბიულეტენზე. ეს კი არის დეტალი, მაგრამ აი ზუსტად ამ დეტალებში არის მთავარი ხარვეზი, როგორც წესი ხოლმე. ლადო, რა უპირატესობები აქვს ელექტრონულ არჩევნებს გარკვეულწილად რამდენადმე შეეხე, მაგრამ საზოგადოებისთვის კიდევ უფრო დეტალურად რომ იყოს ცნობილი ამის შესახებ, რამდენიმე კომპონენტი შეგიძლია რომ მახსენო. კი ბატონო, რაც შეეხება ელექტრონულ არჩევნებს, უნდა განვსაზღვროთ თავიდანვე და განვმარტოთ, იმიტომ რომ რადგან ახალია, ჯერ საზოგადოების დიდმა ნაწილმა შეიძლება ბოლომდე არ იცოდეს, რას გულისხმობს ელექტრონული არჩევნები და ბევრს ეგონოს ინტერნეტ არჩევნები. ამ შემთხვევაში ინტერნეტ არჩევნებთან არ გვაქვს საქმე. ინტერნეტ არჩევნები არის არჩევნების ის მოდელი, როდესაც ამომრჩეველი სახლიდან გაუსვლელად, ან ნებისმიერი წერტილიდან აძლევს მისთვის სასურველ კანდიდატს ხმას, მობილურის გამოყენებით იქნება თუ კომპიუტერის გამოყენებით და ამ შემთხვევაში ჩვენთან დანერგილი სისტემა გულისხმობს იმას, რომ ამორჩეველი აუცილებლად მიდის საარჩევნო უბანზე და იქ არსებულ ელექტრონულ აპარატურაში აკეთებს არჩევანს და აფიქსირებს პოზიციას. გარდა ამისა, სიახლეს რაც შეეხება და უპირატესობას, უმთავრესი უპირატესობა არის ის, რომ ანუ ეს აპარატი არჩევნების დასრულებისთანავე იძლევა შედეგებს. ანუ ძალიან სწრაფია, ფაქტობრივად იმ წამსვე, როდესაც კი ამორჩეველი გააკეთებს არჩევანს და მოათავსებს ბიულეტენს აპარატში, პარალელურად ითვლის ეს აპარატი ხმებს და დასრულდება თუ არა არჩევნები, მაშინვე აქვს აპარატს წინასწარი მონაცემები. თუმცა აი აქ არის ერთი დეტალი, რასაც აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება. ეს მხოლოდ და მხოლოდ წინასწარი ინფორმაცია იქნება და არ იქნება საბოლოო შედეგი არჩევნების. არჩევნების საბოლოო შედეგი მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დასტურდება, როდესაც არსებულ ბიულეტენებს ხელითაც, ანუ ადამიანებიც გადაითვლიან. ერთია, რაც დაითვლის აპარატი, მეორეა, ეს ბიულეტენი ხო არსად ქრება, ათავსებენ აპარატში, მაგრამ ფიზიკურად კვლავ იარსებებს ქაღალდის ბიულეტენი და არჩევნების დასრულების შემდეგ კი გვექნება აპარატის მიერ დათვლილი მონაცემი, მაგრამ აუცილებლად მოხდება იმის გადათვლა ადამიანის მიერ. ასე რომ შეიძლება ამორჩეველთა ნაწილი ფიქრობდეს, რომ აი აპარატს არ ენდობა და და ვერ დათვალოს კარგად ამ მოწყობილობამ. ამ შემთხვევაში შეუძლია ამორჩეველს იყოს მშვიდად, გამომდინარე იქიდან, რომ აუცილებლად მოხდება მისი ხელით გადათვლა კომისიის მიერ, რომელიც იქნება დაკომპლექტებული ასევე სხვადასხვა პარტიის თუ ორგანიზაციის წარმომადგენელი ადამიანებისგან. ასე რომ ამ კუთხითაც წესით მაქსიმალურად უნდა იყოს უზრუნველყოფილი ობიექტურობა. კიდე დავამატებ თუ შეიძლება
ამ აპარატს რაც შეეხება საზოგადოებაში შეიძლება არსებობდეს გარკვეულწილად სრულწმენები, ჭორები იმასთან დაკავშირებით, რომ რადგან აპარატია შეიძლება ან წინასწარ იყოს დაპროგრამებული, ან ვიღაცამ ჰაკერული თავდასხმის შედეგად მოახერხოს, ახლა რაც ელექტრონულია, ყველაფერთან შეიძლება რაღაცა პროგრამული ჩარევა მოხდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ესეც გამორიცხულია გამომდინარე იქიდან, რომ აბსოლუტურად იზოლირებულია ეს აპარატები, რაც საარჩევნო უბნებზე დახვდება მოქალაქეებს, არ არის მიერთებული გლობალურ ინტერნეტთან და არ აქვს კავშირი მას ამ ციფრულ სამყაროსთან, რაც გამორიცხავს ვინმეს მიერ ესე შეღწევა სისტემაში და იქ რაღაცა მონაცემების შეცვლას. და რაც შეეხება მეორე ფაქტორს, რომ აი რადგან აპარატია, ახლა ხო შეიძლება ვიღაცამ წინასწარ დააპროგრამოს, ესეც გამორიცხულია, გამომდინარე იქიდან, რომ აპარატი ითვლის და ინახავს იმ ბიულეტენების ფოტო ასლებს, რომელსაც მოათავსებენ მოქალაქეები, შესაბამისად, როდესაც დადგება საბოლოო შედეგი და გვექნება უკვე აპარატის მიერ დათვლილი მონაცემი, ასევე გვექნება ის ქაღალდის ბიულეტენები, რაც იმ აპარატში იქნება მოთავსებული და ის ფოტო ასლები, რასაც ყოველი მოთავსებული ბიულეტენის პარალელურად აკეთებს აპარატი. ასე რომ წარმოუდგენელია ვიღაცამ დააპროგრამოს, იმიტომ რომ დაპროგრამდეს რაღაცა ჯერთი ესეც შეუძლებელია, რადგან პროგრამული უზრუნველყოფა არის უზრუნველყოფილი ესეთი ცნობილი კომპანიის მიერ, როგორც არის Smartmatic-ი, ძალიან გამოცდილი და ძალიან რეიტინგული საერთაშორისო კომპანია, რომელიც წლების განმავლობაში ატარებს არჩევნებს და აი ამ ფაქტორების ერთობლიობით ეს დეტალიც გამორიცხულია. და ერთ დეტალსაც შევეხები თქვენის ნებართვით, მე მსმენია შიშები საზოგადოების მხრიდან, რომ აი აპარატია, ვაიდა, თქვათ მე როცა ბიულეტენს მოვათავსებ აპარატში, დაიმახსოვროს ვინმე დრო რა მომენტში, აი თქვათ 3-5 წუთზე დავაფიქსირე მოვათავსე ბიულეტენი აპარატში, ხო? ხო შეიძლება ვიღაცამ დაიმახსოვროს, რომ ლადომ 3-5 წუთზე მოათავსა აპარატში ბიულეტენი და მე ვიღაცამ შეამოწმოს აი 3-5 წუთზე მოთავსებულ ბიულეტენში რა ნომერი იყო გაფერადებული და არა შემოხაზული. იყო ის 2-იანი, 5-იანი, 42-იანი თუ ასე შემდეგ და ამით მოხდეს მე იდენტიფიცირება სიტყვაზე მოქალაქე ლადომ ვის მიცა ხმა. ესეც გამორიცხულია და მოქალაქეები ამ მიმართულებითაც შეიძლება იყვნენ მშვიდად, რადგან აპარატი ისია მოწყობილი, რომ ეს ფაქტორიც არის გათვალისწინებული და ვერანაირად მოხდება არსებული ხმების და დროის ერთმანეთთან დაკავშირება. ანუ აპარატი ისე ინახავს მონაცემებს, რომც გინდოდეთ და გაცადოთ გაგება 3-5 წუთზე მოთავსებული ბიულეტენი რა ნომერს უჭერდა მხარს, ეს მონაცემი დროსთან არ არის კავშირში. ანუ ბიულეტენები ერთად გროვდება და ვერავის აქვს საშუალება გაიგოს იქ რომელი ნომერი რა მომენტში, რომელი ნომრის მხარდამჭერი ბიულეტენი დროის რა მონაკვეთში მოათავსეს აპარატში. ასე რომ ამითაც დაცული არის მოქალაქე. და ძალიან მნიშვნელოვანია ყველას ქონდეს ცნობიერება აი ამ დეტალების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ლადო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ინფორმაცია ვფიქრობ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ სიახლეს ყოველთვის ახლავს გაუცნობიერებელი შიში და დაბნეულობა და ვფიქრობ მსმენელებს ძალიან დაეხმარება შენს მიერ მოწოდებული ინფორმაცია. იმ საერთაშორისო რეიტინგულ კომპანიაზე, რომელიც უზრუნველყოფს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების პროგრამულ და ტექნიკურ უზრუნველყოფას, ამ დრომდე 30-ზე მეტ ქვეყანაში აქვს გამართული ელექტრონული არჩევნების პროგრამული და ტექნიკური მხარდაჭერა და ვფიქრობ, რომ იმსახურებს ნდობას. აქვე მინდა გკითხო, სად შეგვიძლია მოქალაქეებს მივიღოთ დეტალური ინფორმაცია ელექტრონული არჩევნების შესახებ და კონკრეტულად რა უნდა კეთდებოდეს სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან ამ მიმართულებით. კი ბატონო, მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და სწორი აღნიშვნა იყო. ნებისმიერი სიახლე არ აქვს მნიშვნელობა ეს არჩევნების ელექტრონული ტექნოლოგია იქნება თუ სახელმწიფო ციფრული პორტალი. ყოველთვის, როდესაც იწყება აი ამ თანამედროვე ტექნოლოგიის ინტეგრაცია თან სახელმწიფოს მხრიდან,
პარალელურად უნდა ახდეს მას ძალიან დიდი საინფორმაციო კამპანია, არათუ პარალელურად, არამედ წინ უნდა უსწრებდეს კიდევაც ტექნოლოგიური ინტეგრაციას საინფორმაციო კამპანია, რომ შესაბამისად არსებობდეს საზოგადოებრივი განწყობები იმისთვის, რომ მიმღებლობა საზოგადოების მხრიდან, რომ აი ეს თანამედროვე ტექნოლოგია დაინერგა, უკვე უნდა იცოდეს ხალხმა რას ნიშნავს, რატო არის სარგებლის მომტანი, რა უპირატესობები გააჩნია, რა რისკების შემცველი შეიძლება იყოს, რომ იცნობდეს ტექნოლოგიას და მე ეს გზადაგზა არჩევნებამდე 2 და 3 თვით ადრე არ ჩნდებოდეს ისეთი კითხვები, რომ ვაიმე ვიღაცამ როგორღაც არ მოახერხოს ჩემი გაკეთებული არჩევანის გაგება. იმიტომ რომ კომპიუტერია, ან ვიღაცამ წინასწარ არ მოახერხოს დაპროგრამება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ახლა კითხვას, რას აკეთებს სახელმწიფო ამემართულებით და რას უნდა აკეთებდეს, CESCO-ს აქვს ვებგვერდი და ძალიან კარგ საინფორმაციო კამპანიას ატარებს თვითონ ინფორმაციულობის თვალსაზრისით. ძალიან კარგად დეტალურად არის პატარა ვიდეო რგოლების ფარგლებში ახსნილი აი ამ ხმის მიცემის აპარატზე, რეგისტრატურის აპარატზე, პროცესზე ყველაფერი. უბრალოდ მე ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახოს ეს ვიდეოები. ხა თუ ნახავთ იგივე YouTube-ზეც, შეამჩნევთ, რომ მაქსიმუმ 100, 200, თუნდაც 1000 ნახვა ქონდეს ამ ვიდეოს, რაც როდესაც მილიონობით ამომრჩეველი ყავს და ეს ამომრჩეველი არ ფლობს ინფორმაციას ტექნოლოგიების შესახებ, არ არის საკმარისი და მიმაჩნია, რომ აი ამ მიმართულებით უნდა გაგრძელდეს მუშაობა და უფრო ინტენსიური უნდა გახდეს. ანუ რო შევაჯამო ამ კითხვაზე პასუხი, კამპანია კარგია, კარგად უხსნიან მოქალაქეებს რა და როგორ მუშაობს, უბრალოდ არ არის ისე ფართოდ გავრცელებული, როგორიც უნდა იყოს და იმდენ მოქალაქემდე მაინც ვერ მიდის ეს ინფორმაცია, რამდენამდეც საჭიროა. ძალიან ბევრი წყარო უნდა ჩაერთოს ამაში, საზოგადოებრივი მაუწყებელი, კერძო კომპანიები, კერძო ფირმები, კერძო ტელევიზიები, რადიო, ყველაფერი, ყველა უნდა იყოს ჩართული, რომ აი ეს დეტალები აუხსნან მოქალაქეებს და არა ის, რომ აი ეხლა ელექტრონული არჩევნები გვექნება. ეს ყველამ გაიგო. უბრალოდ ყველამ არიცის სიტყვაზე, აი მაგალითად ვიტყვი იმას, რომ ყველამ არიცის, აი ელექტროენერგია თუ წავიდა უბანზე, რა ხდება ამ შემთხვევაში მაგალითად? შეწყდება პროცესი. ყველამ არიცის, რომ ეს აპარატები არის დამატებითი წყაროთი აღჭურვილი და ელექტროენერგიის გათიშვის შემთხვევაშიც იფუნქციონირებენ. ან რა მოხდება თუ გაფუჭდა, აი დაზიანდა, ამ შემთხვევაში რა მოხდება? ამ შემთხვევაში მოხდება ის, რომ მაგალითად სათადარიგო აპარატები არის და იმით გააგრძელებენ არჩევნების პროცესს. თუ ყველაფერი გაფუჭდა, ამ შემთხვევაში ტრადიციული საარჩევნო ყუთით გაგრძელდება მუშაობა და ასე შემდეგ. ანუ ამას იმიტომ ამბობ, რომ აი ესეთი დეტალური ინფორმაცია არ აქვს ამომრჩეველს და ვფიქრობ, რომ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ არჩევნები არის ძალიან სენსიტიური საკითხი და განსაკუთრებით როცა არჩევნების ახალ მოდელზეა საუბარი, მაშინ მთელი ძალისხმევა უნდა იყოს აქეთკენ მიმართული, რომ ხალხმა მიიღოს მათთვის სასურველი და საჭირო ინფორმაცია, რომ არავინ, თუნდაც ერთმა ამომრჩეველმაც კი არ გადაიფიქროს არჩევნებზე წასვლა იმის შიშის გამო, რომ აი, რადგან ელექტრონულია, შეიძლება რაღაცა ისე ვერ იყოს, როგორც საჭიროა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვი, სხვადასხვა წყაროები უნდა არსებობდეს ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით და ჩვენ სათემო ორგანიზაციებიც კარგი იქნება თუ ავიღოთ პასუხისმგებლობას და მოქალაქეთა ინფორმირებულობის გაზრდის ხარისხზე პასუხისმგებლები ვიქნებით, ეს გადაცემაც ზუსტად ამის გამო დავგეგმეთ და მაქვს იმედი, რომ ადამიანები, რომლებიც მოგვისმენენ, შემდგომ ამ გადაცემას გავაზიარებთ ჩვენს სოციალურ გვერდებზე, ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობა მაინც ადამიანებისა გახდება ინფორმირებული. მით უმეტეს ჩვენი ორგანიზაციის Facebook გვერდს ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადევნებს თვალყურს და იგივეს გამეორებას მოკლედ ვურჩევ სხვა სათემო ორგანიზაციებს. ლადო, აქვე არ შემიძლია არ გკითხო და არ მოვისმინო შენი აზრი პოლიტიკაში ქალთა მონაწილეობასთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ დემოკრატიის ერთ-ერთი საზომი გადაწყვეტილების მიღების პროცესში არის სწორედ ქალთა ჩართულობა და მათი უფლებების დაცვის ხარისხი. ვფიქრობ, კარგი იქნება თუ დავსვამთ კითხვას, რატომ არის მნიშვნელოვანი ქალების ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში. მადლობა, ტასო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის განსაკუთრებით დღევანდელ საქართველოში. ვფიქრობ, რომ
ამ მიმართულებით არის საკმაოდ დიდი პრობლემა, რაზეც ელემენტარული სტატისტიკური მონაცემიც კი საუბრობს, რომ ავიღოთ ჩვენი 150 ადამიანით დაკომპლექტებული პარლამენტი, ძალიან მცირე პროცენტი არის იმ 150 ადამიანიდან ქალთა პროცენტული მაჩვენებელი. და ეს მაშინ, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის ნახევარზე მეტი არის ზუსტად ქალი. თავისთავად, ანუ ჩვენ თუ ვიტყვით, რომ პარლამენტი უნდა იყოს საზოგადოების სარკე, თუნდაც აი ამ მიმართულებით გამოდის, რომ ძალიან დიდი დისბალანსი გვაქვს. ახლა რომ მივყვეთ პრობლემებს, ძალიან ბევრი პრობლემა არის. ჩემი აზრით, აი ეს კონკრეტული ფაქტი, რომ პარლამენტში არ არიან ქალები საკმარისად წარმოდგენილი, არის უბრალოდ ის სიმპტომი, რაც ჭირს ზოგადად საზოგადოებას, ზოგადად ქვეყანას ამ მიმართულებით დაწყებული პოლიტიკური კულტურით, საზოგადოებრივი კულტურით, არსებული სტერეოტიპებით და არსებული რეალობიდან გამომდინარე. ყველაფერი არის ხელშემშლელი ფაქტორი, თუნდაც ის, რომ აი, რა ვიცი, საზოგადოებაში სამწუხაროდ კვლავაც არსებობს რაღაცა ესეთი გენდერული სტერეოტიპული როლები, რომ ქალის ადგილი არ არის პოლიტიკაში, ქალის ადგილი არის იქ, ქალის ადგილი არის აქ და ასე შემდეგ, მაგრამ არა პოლიტიკაში ქალმა რაღაცა უნდა აკეთოს, ან როლური არის ჩვენი საზოგადოება. საბედნიეროდ ხა მე რასაც ვაკვირდები სტუდენტებთან მაქვს ურთიერთობა, უკანასკნელი 10 წელია და რასაც უყურებ, ეს სტერეოტიპული ხედვები სტუდენტებში არ არის, ან ძალიან მინიმალურად არის და ეს არის გარანტია იმის, რომ მომავალი თაობები უფრო და უფრო ნეიტრალური იქნებიან ამ საკითხზე. ნეიტრალური იმ გაგებით, რომ მათი ეს დამოკიდებულება, რომ აი ქალის როლი არ არის პოლიტიკაში და შემდეგ ეს შეცვლილი იქნება და არ იქნება პრობლემის გამომწვევი. მაგრამ ჩვენ საზოგადოებაში კვლავაც რჩებიან ადამიანთა დიდი ჯგუფები, რომლებიც ცვლიან, რომ აი ქალები არ უნდა ერეოდნენ აქტიურად საზოგადოებრივ ცხოვრებაში, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა და შეიძლება ითქვას რაღაცა საბჭოთა კულტურული მემკვიდრეობიდან გადმონაშთი და დღესაც კი ძალიან დიდ ხელშემშლელ ფაქტორს წარმოადგენს ქართული პოლიტიკის. რაც შეეხება იმ ფაქტს, კაი, რა მოხდა მერე სიტყვაზე თუ არ გვყავს ბევრი ქალი პოლიტიკაში. მოხდა ის, რომ საკმარისად ემპათიურები ვერ იქნებიან მამაკაცები, შეიძლება იყვნენ, მაგრამ შეიძლება ვერც იყვნენ ისეთი საკითხების მიმართ, მაგალითად, რაც ქალებს აწუხებს. შეიძლება ისინი თვლიდნენ, რომ ეს არ არის მაინდა-მაინც ქვეყნის დამაქცეველი საკითხი და ის ყურადღება, რაც საჭიროა ამ მიმართულებით, არ გაამახვილონ. ასე რომ თვითონ იდეას თუ ავიღებთ, რას ნიშნავს პარლამენტარიზმი, რომ ეს უნდა იყოს საზოგადოებრივი სარკე და საზოგადოების ასახვა, ეს იდეა ირღვევა ყველაფერს რო თავი დავანებოთ. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ქალების როლის ზრდა პოლიტიკაში და მათ შორის პარლამენტში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ლადო, და კომპეტენტური ცოდნის გაზიარებისთვის. წარმატებას გისურვებთ და მრავალი წლის განმავლობაში ახალგაზრდებთან ურთიერთობის შესაძლებლობას. დიდი მადლობა, პირიქით, ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო თქვენთან სტუმრობა და იმედია, რომ რაღაც მოვახერხე საინტერესო თემების წინ წამოწე. ფიქრობ ნამდვილად. შეგახსენებთ, რომ ონლაინ სათემო რადიოს შექმნას მხარი დაუჭირა გერმანულმა საერთაშორისო ორგანიზაციამ DVV International-ი, ფინანსური მხარდამჭერი არის გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო. DVV International-ს პარტნიორობას უწევს გერმანული სათემო რადიო Z, რომელიც პარალელურ რეჟიმში ქართულ სათემო რადიოებს გაუწევს კონსულტირებას. სათემო რადიოს მიზანია ხელი შეუწყოს ქალთა გაძლიერებას, მათი ხმის გაჟღერებას და გააქტიურებას. ჩვენს რადიოს, როგორც უკვე ვახსენე, ექნება საგანმანათლებლო დანიშნულება, მსმენელებს მივაწვდით ინფორმაციას ქალთა უფლებებზე, მათ პრობლემებზე, სხვადასხვა ცხოვრებისეულ გამოწვევებზე და მიღწევებზე, ზრდასრულ ასაკში გადადგმულ ნაბიჯებზე, რომლის საშუალებითაც ქალებმა შეცვალეს თავიანთი და სხვა ადამიანების ცხოვრება. ნახვამდის, შევხვდებით მომავალ გადაცემაში.